კონსტიტუციის თვის ადგილის გადაცემის პრავდებით ჩინეთის რესპუბლიკის მოქალაქე დავაკავეთ. რომელმაც ქუთაისში ჭავჭავაძის გამზირზე ფართი იქირავა, ეგრეთ წოდებული ჩინური მასაჟის სალონი გახსნა და სალონში მომუშავე ჩინეთის რესპუბლიკის მოქალაქე ქალბატონებს გარკვეული გასამჯელოს სანაცვლოდ პროსტიტუციის თვის ფართს გადაცემდა. Salonis chrekisas amoghebulia prostitutsiis shedegat miqebuli puli. 4 khalbatoni prostitutsiisatvis dajarimda. Gamozieba prostitutsiistvis adgilis gadatsemis faktze mimdinareobs.